ძალიან სასაცილოა და სადღაც ძალიან საშიში. ესეთი რანკინგი, რომლისგანაც შეიძლება თმა ყაყზე დაგიდგას, ამიტომ მოდით ერთად დავარანკინგოთ. ვისთან ერთად მინდა თუ არ მინდა დავრჩე ტყეში, რომელთან ერთადაც არ მინდა იქნება პირველზე, რომელთან ერთადაც მინდა იქნება მეათეზე. მოკლედ, ვისთან ერთად არ მინდა რომ დავრჩე ტყეში, კაცთან. გააჩნია ვინ არის ის კაცი, ჩემი მეუღლე თუ არის მინდა, თუ სხვა კაცთან ერთად არ მინდა. მესამეზე. Your crazy ex, ex რომ იყოს, რომ ყოფილიყო ვითომ. არა უშავს, იმიტომ იმას ვიცნობ მაინც, ასე რომ მეოთხეზე არა უშავს, კაი. ზომბისთან ერთად რა თქმა უნდა არ მინდა. A crying baby, ამასაც ავიტან რაღაცნაირად, იმიტომ რომ ორი შვილის დედა ვარ და ვიცი როგორ დავაწყნარო მტირალა ბავშვი, a bear. აი რა თქმა უნდა, დათვის ცოტა არ იყოს მეშინია პირველზე. A woman, ქალის რატო უნდა მეშინოდეს, რა ვიცი, მერვეზე. Alliance, Alliance არ არსებობს ჩემი აზრით, ამიტომ მეცხრეზე. Poisonous snake. შხამიანი გველი, მაგრამ ტყეში, გველი, ტყეში, არ ვიცი არსებობს თუ არა მე ექვსეზე, კაი. A host, ტყეში და საერთოდ არ არსებობს ეგენი, ამიტომ მეშვიდეზე. Badly bugs, deadly, უფრო სწორედ deadly bugs, ანუ მწერები, რომელიც მოკლავს მეხუთეზე, არ ვიცი. ჩემი აზრით მაინც დათვი და ვინ იყო კიდე ზომბი, ზომბიც არ არსებობს, მაგრამ დათვი ყველაზე ისეთი რთული ამბავია და ესეც რა თქმა უნდა. თუმცა snake, აი არ ვიცი, არსებობს შხამიანი სნეიქები ტყეში? მომწერეთ აბა კომენტარებში, მე მართლა არ ვიცი.